დილა მშვიდობის მეგობრებო, დღეს გადავწყვიტე, რომ სანამ მარწვს განახებდით ნაყოფებს, მინდა ჩვენი ყურძენი განახოთ, ჩვენი სასოფლო სახეობები. ალბათ ბევრმა იცით, რომ სასოფლო სახეობებზეც მუშაობ და ეს არის ჯიში ცეცხლოვანი, ეს არის ჩემი ფავორიტი იმ ესე იგი ჯიშებიდან ჯერჯერობით, რომელიც გვაქვს, მაგრამ წელს ახალ ჯიშების გამოვლინებასაც ველოდებით. აბა წავიდეთ, ნახოთ ავგუსტინი. ესეც ნახეთ. უკვე გვართ ესე იგი ნაყოფის ფაზაში. წელს მთავარი გამოწვევები, რასაც გამოცდილი მევენახეები და აგრონომები ამ საკითხში ამბობენ, ეს არის ჭრაქი ისევ და ისევ არასტაბილური ამინდების და გამო. თუმცა მაქსიმალურ პრევენციას შევეცდებით, თან ამ ვენახებზე სულ ბიოპრეპარატებით მუშაობთ, აბსოლუტურად ყველა ბიოპრეპარატები წელს და ნახოთ აბა მესამე წლის ნერვია შეგახსენებთ ხოლმე ცეცხლოვანი, მეორე წლის არის ასევე სხვა დანარჩენი ჯიშებიდან, რომელიც შარშან დაერგო და კარგი ვეგეტაცია ჰქონდათ, ველოდებით რა თქმა უნდა პირველ ნაყოფებს.